ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეს არის სხვა რაკურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად. და მე ახლა უნდა გაგაცნოთ ერთი არაჩვეულებრივი ადამიანი, რომელიც ამერიკაში ჩამოვიდა სულ მარტო 23 წლის ასაკში, კესო მთავრიშვილი. მოდი მოგვიყევი შენ შესახებ. წამოხვედი. წამოვედი და წამოვედი. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ დაინტერესდით ჩემი ცხოვრებით, ჩემი ბლოგით. დამოხვედით და მე სტუმრად და დავიწყები იმით, რომ 5 წლის წინ ჩამოვედი. არ ვიცოდი რა მელოდა. და ვიტყოდი, რომ გამოვიარე საკმაოდ რთული გზა, მაგრამ დღეს ვარ იმ ეტაპზე, როცა დავალაგე ასე თუ ისე ჩემ ცხოვრება და თავს გრძნობ უკვე ამ ქვეყნის ნაწილად, მაგრამ რა თქმა უნდა, ყოველთვის მენატრება საქართველო და ეს ნოსტალგია ალბათ ემიგრანტებს არასდროს არ დაგვანებებს თავს და ეს მაგ ხოლმე მომენტები ხშირად, რომ აი ქართულ სიმღერას გავიგებ თუ ქართულ სიტყვას, აი გული პაპატრებავით მიჩუყდება ყველაფერზე მეტირება. ჩამოხვედით. პირველი დღე. ჩამოვედი, არ ვიცოდი სად მოვდიოდი. უნდა დამხვედრო და ჩემი დეიდაშვილი, რომელსაც პირადად არ ვიცნობდი, იმიტომ რომ 20 წელია ამერიკაში ცხოვრობს და ესე ერთმანეთს მანამდე არ შევხვედრივართ, მაგრამ დამპირდა რომ უნდა დამხვედრო და მიუხედავად იმისა, რომ ბევრისგან გამიგია, რომ აი ესე პირობებს იძლევიან და მე თვითონ ჩემი ახლობლისგან გამიგია, რომ საკუთარმა დამდატოვა აეროპორტში და არც კი დაურეკა, გამაფრთხილეს მეც, რომ მზად ყველაფრისთვის იყავი და ჩამოვედი ისე, რომ ვიყავი მზად, რომ შეიძლებოდა აეროპორტში ან არ ვიცი, თუნდაც მეტროში თაგვებთან ერთად მომწეო და დაძინება. მაგრამ მადლობა ღმერთს და იას კიდევ ერთხელ და მთელი ცხოვრება მისი მადლიერი ვიქნები. დამხვდა მისი ოჯახი მთლიანად, მთელი ოჯახით დამხვდნენ აეროპორტში და რამდენიმე კვირა ვიცხოვრე მათთან ერთად და გადამყვნენ ზედ. მათთან ცხოვრების პერიოდში ერთი თეთრი არ დამიხარჯავს არაფერში. ხარ საკმაოდ ცნობილი სოციალურ ქსელში, ბლოგერი ხარ, გაქვს შენი გვერდები. ეს საქართველოში დაიწყო თუ აქ? ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც პროფესიად ჟურნალისტიკა ავირჩიე, ესეც იყო, რომ ხალხთან ურთიერთობა მქონოდა და მას შემდეგ, რაც ჩამოვედი ამერიკაში, მუშაობა დავიწყე ოჯახში ბებიასთან, რომელიც შევიყვარე როგორც საკუთარი ბებია. ჩემი ერთადერთი პრობლემა იყო ის, რომ თვიდან თვემდე გარეთ ვერ გავდიოდი და მაკლდა ადამიანებთან ურთიერთობა. გადავწყვიტე გამეკეთებინა ბლოგი და ასე საჯაროდ ერთი ვიდეოთი ყველასთვის გამეცა მათთვის საინტერესო კითხვებზე პასუხი. რომ გამოვიკეტე, რა თქმა უნდა, დამეწყო დეპრესია. ერთადერთი ის იყო, რომ ძალიან კარგი ოჯახი შემხვდა და ბებია თვითონ ისეთი საყვარელი ქალი, რომ სულ აღნიშნავ, რომ მე ასეთი სიკეთის განსახიერება მეორე თუ არსებობს დედამიწაზე არ ვიცი და იმანაც მიმიღო როგორც საკუთარი შვილი თუ შვილიშვილი. ფიზიკურადაც კი გავდით ერთმანეთს, სადმე ერთად რო გავდიოდით, ყველას მისი შვილიშვილი ვარ. ბებიას რომელსაც უვლიდი, გავდი. კი, ძალიან, აი მე გაჩვენებთ ფოტოებს, უსაყვარლესი ქალია და ოჯახმაც ძალიან ისე შვილი მიმიღო. თქვენი ოჯახი საქართველოში? ჩემი ოჯახის წევრები არიან დედა, მამა და ჩემი და. ჩემ დასთან განსაკუთრებული ურთიერთობა მაქვს და ჩვენ ერთ ოთახში გვეძინა და ჩამოსვლის პირველ დღეებში ანუ ისე მენატრებოდნენ და ისე განვიცდიდი ამ ყველაფერს, რომ ღამე მეღვიძებოდა და შეგრძნება მქონდა, რომ უნდა გადავტრიალებულიყავი და ჩემთვის უნდა მომეყოლა რა მოხდა იმ დღეს ჩემ ცხოვრებაში და ძალიან რთული იყო ეს პერიოდი და თან ამ დაემთხვა რა თქმა უნდა იმას, როცა მე ვმუშაობდი ბებიასთან. ყველაზე რთული არის ის მომენტი, როცა მოდიხარ ესე ემიგრანტად და არ იცი როდის დაბრუნდები საქართველოში და არ იცი როცა დაბრუნდები ვინ დაგხვდება იქ და ძალიან რთული მომენტია გასააზრებლად და როდესაც ვიზა ავიღე, რა თქმა უნდა, ეს იყო ჩემთვის უდიდესი სიხარული, იმიტომ რომ მე არ ვარ ისეთი ოჯახიდან, ვისაც ბევრი ფული აქვს და ვისაც წესით ასე მარტივად უნდა აეღო ვიზა, მაგრამ რადგან მაგისტრატურის სტუდენტი ვიყავი, ფიქრობ რომ ძალიან გამიმართლა ამის გამო ბევრი არ მიწვალია და გადაწყდა რა თქმა უნდა ჩემი წამოსვლა. კესო, როცა იდექი აეროპორტში ემშვიდობებოდი შენებს და იცოდი, რომ დიდხანს ვერ დაბრუნდებოდი. აი ეს განშორება რა იყო, რას ფიქრობდი მაშინ?
ყოველთვის არის ჩემთვის ურთულესი აი მაგ მომენტის გახსენება, იმიტომ რომ არ ვიცოდი სად მივდიოდი და არ ვიცოდი როგორი უნდა ყოფილიყო ჩემი ცხოვრება რამდენიმე საათის შემდეგ, როცა საერთოდ სხვა კონტინენტზე აღმოჩნდებოდი და ძალიან ბევრს ვტიროდი მახსოვს და მახსოვს ასევე რომ აი დედა ჩემი რომელიც ძალიან ემოციური ქალია, დედას არ უტირია და გამახსენდა მამა ჩემს, ეხა მახსენდა მამა ჩემს სახე, რომლის თვალებზე პირველად ნახე ცრემლები. მახსოვს მთელი სხეულით ვკანკალებდი, როცა თვითმფრინავმა დაიწყო აფრენა და მივხვდი რომ საქართველოს მიწას მოვწყდით და არ ვიცოდი სამშობლოში კიდე როდის ჩავიდოდი. აი თელმა სხეულმა კანკალმა ამიტანა მთლიანად, ვერ მამშვიდებდა, ვერც დამამშვიდებლები, წამლები მქონდა წაღებული და მახსოვს დედაშვილი მეჯდა გვერდით, იმათ ვერ ვეტყოდი, ხა მივდივარ, აღარ უნდა დავბრუნდეთქო და აი ეს ქალი და ეს მისი შვილი ცდილობდნენ ჩემს დამშვიდებას და მე ბოლომდე სანამ იჭერდა ტელეფონი ჰაერში, დედა ჩემს ურეკავდი და ველაპარაკებდი ტირი. ძართული გასახსენებელია ჩემს ბოდიში ემოციებისთვის. და ეგ მომენტები მართლა არის ურთულესი, აი ძალიან. მოდი თემა შევცვალოთ. ეხლა მუშაობ ტაქსზე. ბევრისგან გამიგია რომ თქვას კარგი სამსახურია, კარგად ჩაულობენ თანხას, მაგრამ იმდენად ძვირიჭდება ყველაფერი, რომ თქვათ, ნომრები გქონდეს ტაქსის და ყოველთვიური გადასახადი იმდენად მაღალია, რომ ეს იყო პრობლემა, რის გამოც თავს ვიკავებდი, მაგრამ ერთ დღესაც გადავწყვიტე აი ამ ქალის ერთი სიტყვის ნათქვამის შემდეგ და გავხდი ნიუ-იორკში ტაქსის მძღოლი. ქონდათ რამე ისეთ თავგადასავალი? ჩემი ცხოვრება სავსეა თავგადასავლებით, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც გავხდი ტაქსის მძღოლი. არის ხოლმე შემთხვევები, რომ მე და ჩემი მგზავრები ერთმანეთს სოციალურ ქსელში ვიმატებთ და მე ვაგრძელებთ ურთიერთობას, ხშირად ვეკითხები ხოლმე რჩევებს და ერთ-ერთი ისეთი კურიოზული სიტუაცია რაც იყო, მგზავრი მიმყავდა შორმანძილზე და გარკვეული პერიოდის მერე არ ვიცი შემატყო რომ დაღლილი ვიყავი თუ რა იყო და მეკითხება რომ თუ დაიღალე მე შეგცვლიო და ამიტყდას ის. შეეცოდე? ხო, მე ვიქნები ხა შენი მძღოლიო და შევენ ცოტ ერთმანეთსო. რამდენი წლის ხარ? 28. ეს ცოტა თუ ბევრი? მე მგონია რომ ყველაფერი წინ არის. უბრალოდ დედა ჩემი ძალიან ნერვიულობს. რაზე? შვილიშვილებს მიკვეთავს. ამა ჩემი პირადად ვერ მეუბნება, ის დედა ჩემს უკვეთავს და დედა ჩემი არის შეკვეთით როგორ ხდება? და ვეუბნები რომ ხარ რესტორანში ხوارს ხეთხართ რო პიცა და ის ხინკალი შეუკვეთოთ, ეს არის ჩემი ცხოვრება და ეგეც იქნება. უბრალოდ მინდა რომ ჯერჯერობით სანამ მარტო ვარ დავტკბე ცხოვრება. როგორ ფიქრობ, ქართველი მეუღლე გეყოლება თუ ამერიკელი? შეხედრი ვარ როგორც ქართველს, ისე ევროპელს და ისე ამერიკელს. ქართულ ბიჭებთან ურთიერთობას რაც შეეხება, მგონია რომ ცოტა აცდენილი ვარ მენტალურად, აი ჩემ თავს როგორ ხედავიცით, არც ამერიკელი ვარ მენტალურად და აი მე ვერ მიმაკერებ გასქურასთან და თავისუფლებას ვერ შემიზღუდავ. თუმცა ამერიკელებთანაც არის ეს რაღაცა მენტალური პრობლემები, რომ წუწუნებენ თანხის გადახდაზე, ან არ ვიცი, რაღაცები არის, რაც ჩემთვის მიუღებელია მათი მხრიდან და ამიტომაც ვარ ისე მარტო ხელა აი ამ ასაკში. როგორი ქმარი გინდა? როგორი ქმარი მინდა? ჯენტლმენი. სიმპათიური, ყურადღებიანი. კაცი არ უნდა იყოს ზუნწი არავითარ შემთხვევაში და მე მომწონს ქერა და მწვანე თვალება ბიჭები. ერთ ამბავს მოგიყვებით, ამერიკელ ბიჭს როგორ შევხვდი შორ გზაზე? 5 საათის გზაზე ცხოვრობდა ჩემთან და ძალიან შემეცოდა რომ ამ ხელა გზა გამოევლო და მე ისე უკან და უნდა დაბრუნებულიყო, მაგრამ მე მგონი არ უნდა შემეცოდებოდა. თუ კაც მოწონხარ მთებიც უნდა გადადგას შენ გამო. არ დააცადე და მე მოკლედ შევხვდით სადღაც შუა გზაში და იყიდა აკვარიუმის ბილეთები და მეუბნება რომ გთხო აუცილებლად მოდი, იმიტომ რომ მე უკვე ბილეთები ნაკიდი მაქვს და ამ ბილეთებში დიდი ფული გადავიხადე. აი, თავი ვიგძენი ძალიან ცუდად, იმიტომ რომ თანხაზე გამიმახვილა ყურადღება და მსგავსი ფაქტი ახლა საქართველოსი არის. მე რა მოხდა? გითხრა რომ ძვირი გადავიხადე. ძალიან მეწყინა. რით დამთავრდა ეგ ისტორია? მოგიყვები, ამას მოაყოლა რომ არაო ცუდად კი არ გაიგო, უბრალოდ აქაური გოგოებიო, ესე პაემნებზე რომ დადიან, უნდათ რომ აი ესე უფასოდ ლანჩი ჭამონ. მარტო მე კი არა, მთელი საქართველოს სახელით უთხარ რომ კაც ერთი ქართველი ქალი მაგას არ აკეთებს მეთქი, მე არ ვიცი შენ რა კატეგორიას ხვდები თქო. წამო
ჩამოსვლის შემდეგ, რა თქმა უნდა, მომწერა მადლობა გადამიხადა, რომ შევხვდი და ვნახე და მითხრა, რომ დედამისისთვის მოუყოლია ჩემ შესახებ და დედას უნდოდა ჩემი გაცნობა და მეკითხება, რომ როდის გვექნება საშუალება, რომ შენ დედა ჩემ შევხვდე და მე ვუთხარი, რომ ჩვენ ძალიან განსხვავებული ადამიანები ვართ მენტალობით და აზროვნებით და ამიტომ ის ვერც ის და ვერც დედამისი მე ვერასდროს ვეღარ ვნახავდნენ. იმდენად კარგად დაგახასიათა დედასთან, იმდენად კარგი განწყობა ქონდა, რომ მომდა შენთან ურთიერთობის გაგრძელება. შეცდა ამ დროს უნდა ასწავლო ასეთ კაცს, რომ ეს არ ქნას, ეს არ გააკეთოს, ვაი თუ ბედი ხელიდან გაუშვი. არაუშავს დავივიწყოთ ეს ისტორია და გავაგრძელოთ შემდეგი. მე გავიგე, რომ დედას წერ წერილებს ხელით აგზავნი და დედა გიბრუნებს პასუხს ხელით ნაწერი წერილით. მომიყევი ამის შესახებ. როდესაც პირველად დედას დაწერილი წერილი წავიკითხე და გავაცნობიე, რომ აი დედა ჩემს ხელები ეხებოდა იმ ფურცლებს და ძართული იყო, მოკლედ, ჩემთვის ვიტირე ძალიან ბევრი სულცრემლებით დავასვლელე მახსოვს და გადავწყვიტე ისეთი დამახასიათებელი რაღაცები გამეკეთებინა ჩემი წერილებისთვისაც, რომ აი დედა ჩემამდე ხო ჩემი თავი მიმეტანა ესე შორიდან და იმ სუნამოს ვაფკურებ ხოლმე, რომელსაც მე ვხმარობ და ასევე ცოტა მატრაკვეცულად გამომდის, მე ესე ტუჩსაც წავისვამ და ტუჩებს ვატყობ კონვერტს და ისევ გზავნი საყვარლად. და ჩემთვის ხარ ყველაზე ძვირფასი ადამიანი ამ სამყაროში და იცი ჩემთვის რასაც ნიშნავ, ჩემი ღმერთი ხარ და მართლა მჯერა, რომ ღმერთმა დედები აი ესე გამოგვიგზავნა იმ სახით, რომ ყველა დაბრკოლებისგან, ყველა სირთულისგან დავეცავით და მივხვდეთ იმისა, რომ ასე შორს ვართ ერთმანეთისგან, შენი ლოცვა ყოველთვის თან დამყვება და მადლობა ამ ყველაფრისთვის. мама, შენ იცი როგორი ძვირფასი ხარ ჩემთვის, ძალიან ძლიერი ადამიანი ხარ და პირველად მოხდა ჩემი წამოსვლის დღეს, როდესაც შენ თვალზე ცრემლი დავინახე, რომელიც არასდროს დამავიწყდება და ვეცდები ყველაფერი გავაკეთო იმისთვის, რომ მაგ თვალებს ყოველთვის გაღიმებულს ხედავდე და გულში მალე ჩაგიხუტოთ შენც, დედაც და ტასოც და ძალიან ბევრი მოგეფეროთ უსასრულოდ. ჩემო ძვირფასო მაყურებელო, ეს იყო ქართველი გოგონა ამერიკაში, კესო მთავრიშვილი. დაგველოდეთ, ძალიან საინტერესო ამბებს მოგიყვებით. სხვა რაკურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად. მიყვარხართ.